სამეგრელო მეღვინეობის ერთ-ერთ უძველეს და უნიკალურ კერას წარმოადგენს საქართველოში და ის ანტიკური კოლხეთიდან იღებს სათავეს. ტრადიციული მევენახეობა სამეგრელოში სრულიად განსხვავებული იყო იმისგან, რასაც საქართველოს სხვა რეგიონებში მისდევდნენ. Да и ძირითადად მხოლოდ მაღლარი სახით გვხვდებოდა. სამეგრელოში დაბლარი ვაზის გაშენება მე-19 საუკუნის 70-იანი წლებიდან დაუწყიათ პრინც აშილ მიურეთს და თავად დიმიტრი დადიანს. სამეგრელოში 50-ზე მეტი უნიკალური ვაზის ჯიში იყო ცნობილი, რომელთაგან გამორჩეულია ოჯალეში: ეგუცგური, ჭვიტილური, მაჭყვადინა. მათი დაგემოვნება დღესაც შეგიძლიათ. Ахмуачине, სხვა სამეგრელო.